პოლონეთში კატოვიცეს სახალხო სასამართლომ სამთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც სამი ბავშვის მიმართ სექსუალური ქმედების ჩადენაშია ბრალდებული. პოლონეთის პროკურატურის ინფორმაციით 48 წლის კაცი დანაშაულს არ აღიარებს, შემთხვევა გუშინ ქალაქ ბიტომის საუზზე მოხდა. თავდაპირველად პოლიციამ საქართველოს 4 მოქალაქე დააკავა, თუმცა სასამართლო პროცესის შემდეგ პროკურატურის წარმომადგენელმა განმარტა, რომ საქართველოს 3 მოქალაქე მხოლოდ მოწმი სტატუსით დაიკითხა. 48 წლის კაცს 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება. დაზარალებულები 10-დან 12 წლის გოგოები და 13 წლის ბიჭი არიან. ბრალდებული დანაშაულს არ აღიარებს. განმარტებები გააკეთა, თუმცა ამ ეტაპზე მის შინაარს არ ვასაჯაროვებ. ბრალის დადასტურების შემთხვევაში 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ის ბიტომში ლეგალურად ცხოვრობს და მუშაობს. რაც შეეხება მასთან ერთად მყოფ სამ მამაკაცს, ისინი მოწმის სტატუსით დაიკითხნენ და გათავისუფლდნენ. ოთხივე მათგანი საქართველოს მოქალაქეა.